82 წლის მამაკაცი გაიშვიათებული პულსითა და უხეში სისტოლური შუილით. რაზე მეტყველებს ერთოკარდიოგრამა და რა არის სავარაუდო დიაგნოზი? ეს საჭიროება თუ არა მკურნალობა? როგორც ხედავთ, გულის რითმული სინუსური რეგისტრირდება დადებითი უნიფორმული პეგბილები ზოგიერთი QRS კომპლექსის წინ. ხედავთ, რომ აქ პეგბილები ყოველი 4 დიდი კვადრატის შემდეგ ჩნდება ერთოკარდიოგრამაზე. ანუ პეგბილების რეგისტრაციის სიხშირე არის 75 წუთში. მაგრამ აქ ზოგიერთ პეგბილს მოსდევს QRS კომპლექსი, ზოგიერთს არ მოსდევს. ანუ წინაგულებიდან რაღაც იმპულსები პარკუჭებზე ტარდება, რაღაც აღარ ტარდება. მაგალითად აქ. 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 ამის გამო პარკუჭების შეკუმშვის სიხშირე გაიშვიათებულია. ესე იგი გვაქვს ატრიომეტრიკული ბლოკადა სინუსური რითმის ფონზე. მოდით გავარკვიოთ ეს მეორე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადა თუ მესამე ხარისხის. თუ თქვენ გადაზომავთ EQ ინტერვალებს, ნახავთ რომ ეს ინტერვალები ვარირებს. ზოგან შედარებით ხანგრძლივია, ზოგან შედარებით ხანმოკლე. თუმცა ყველგან არის ნორმის დიაპაზონში. ანუ არ აღემატება 200 მილიწამს. ეს იმას ნიშნავს, რომ აქ არის მეორე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადა. თანაც აქ ყოველ QRS კომპლექსზე მოდის ორი პეგბილი. ანუ გვაქვს მეორე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადის ტიპი 2-1. იმავდროულად ხედავთ, რომ გულის ერთული ღერძი გადახრილი არის მარცხნივ, გვაქვს უარყოფითი QRS კომპლექსები მეორე, მესამე განხრებში. თანაც პირველ და ველ განხრებში QRS კომპლექსების ფორმა არის QR ტიპისა. ხოლო მეორე და მესამე განხრებში, ასევე AVF-ში QRS კომპლექსის ფორმა არის RS ტიპისა. QR ბილების გარეშე. ესე იგი, აქ გვაქვს ღისის კონის მარცხენა ფეხის წინა ტოტის ბლოკადაც. აღნიშნეთ, რომ ვეპირველ განხრაში პარკუჭოვანი კომპლექსის ფორმა არის RSR. ანუ აქ გვაქვს RSR პატერნი. QRS კომპლექსის M ფორმა. თანაც ვემეუსი განხრაში დარეგისტრირდა ფორმადა გაფართოვებული ეს კბილები. ორი დამახასიათებელი ცვლილება ისის კონის მარჯვენა ფეხის ბლოკადისა. თანაც ხედავთ, რომ QRS კომპლექსები მნიშვნელოვნად გაფართოვებულია. ისის კონის მარცხენა ფეხის წინადოტის ბლოკადა და ისის კონის მარჯვენა ფეხის ბლოკადა მეტყველებს ორ კონოვან ბლოკადაზე. მაგრამ მეორე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადის არსებობა გვიჩვენებს, რომ აქ დაზიანებულია ისის კონის მარცხენა ფეხის დარჩენილი უკანა ტოტი, ან საერთოდ ისის კონის საერთო ტოტი. ასეთ თანხვედრას ხშირად უწოდებენ სამკონოვან ბლოკადას. როგორც იცით, გულის შუილისა და ატრიომეტრიკული ბლოკადის არსებობა გვაფიქრებინებს აორტულ სტენოზზე. სტენოზის არსებობისა და მისი ხარისხის შეფასება შევძლებთ ეკოკარდიოგრაფიული გამოკვლევით. მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ, რომ გაიშვიათებული გულის ცემა და შესაბამისად დარტყმით მოცულობის გაზრდა იწვევს წნევის ტრანსსარქლოვანი გრადიენტის გაზრდასაც. აორტული სარქლის შეცვლა შეიძლება დასჭირდეს ამ პაციენტს, შეიძლება არც დასჭირდეს. მაგრამ ამ შემთხვევაში აშკარაა, რომ აუცილებელია მუდმივი კარდიოსტიმულატორი. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მეორე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადის ტიპი 2-1 და ორკონოვანი ბლოკადა.